შემდეგ სტუმართან ელო საქართველოსთვის წევრი ბატონ სურგულაძე ჩაგვერთვება და მივესალმებით მას. დიდი მადლობა ბატონო, ბატონო გადაცემაში მონაწილეობისთვის, გესმით ჩემი ხმა, იმედია კარგად. მოდი იმაზე ვისაუბროთ დღეს სად ვართ და რა არის გამოსავალი. სად ვართ ახლა თქვენი ინფორმაციით? ჩვენ ყავს მიმდინარე кейსი, როგორც ამბობენ, დაახლოებით 19-20000 20000-მდე. ყავს ყოველდღიურად 3000-ზე ბევრად მეტი გარდაცვლილი, უკვე მივახლოვდით 4000 და ყოველდღიურად სადღაც 40-45 გარდაცვლილი. ხო, რა სად ვართ? ეს არის თუ არა უკვე ის კატასტროფა, რომლის იქითაც ძალიან ძიმე რეალობა შეიძლება დადგეს? უახლოვდებით კატასტროფას და უახლოვდებით იმიტომ, რომ არაფერს არ ვაკეთებ იმას, რაც უნდა გავაკეთოთ. ყველა დიდი პრობლემა არის ის, რომ ვინც უნდა მართოს, ვინც მართავს უფრო სწორედ, მან არ იცის მართვა. ახლა მე რო თქვენ თვითმფრინავი მოგცეთ, ანუ იახტა, ხო ვერ მართავ? ზუსტად ესეა, ამ ხალხმა არ იცის. არ ვიცი ხა, ტიკარაძე როგორ ჯანდაცვის სისტემას მართავს, შეიძლება იმაზე უკეთესად მართონ. მე იახტად გეკითხებით ბოდიში ასეთი სუბიექტური განცხადებისთვის, მაგრამ დაახლოებით ეგეთი ის ხდება, რა ქვია. ან ცოტა ტიკარაძეზე უკეთესად მართავ იახტას. ეხა ეს ჩემი სიტყვები არ არის, პიტერ დრუკერის სიტყვებია, რომ მას თქვა რა, გაცილებით ადვილია მართო დიდი ქარხანა ვიდრე პატარა სამეცნიერო ორგანიზაცია. და რაც შეეხება სამეცნიერო სისტემას, რომელიც იმყოფება ასეთ ომში, ეს ომია. ქვეყნასე, აი ომი. რომელსაც ვერ ვძით 1 ნანომეტრიან ვერც სიტყვი, ცოცხალი არსება თუ არ არის ცოცხალი არსება, ამასაც არ არის ჯერ ბოლომდე მეცნიერება ჩამოყალიბებული. სიტუაცია არის მძიმე და ყოველდღურად ჩვენ ხედავთ, რომ ეს სიტუაცია მძიმდება. მაგრამ სიტუაცია არ არის გამოუვალი. რა არის გამოსავალი? მოდი ამაზე ვისაუბროთ. დღეს ყველაზე მეტად ეს გვჭირდება ჩვენ ყველას, რომ ვისაუბროთ გამოსავალზე. იქნებ ხელისუფლებამაც ყურად იღოს რეკომენდაციები, რასაც მოისმენს არა ოცნების წევრებისგან და არა ოცნების ფავორიტებისგან. მე მგონი აღარ არის ახლა იმის რომ სამწუხაროდ ამის მოსმენა 17 ნოემბერს ექსპერტთა ჯგუფმა, რომელიც დიდი ხანია მუშაობს, ჯერ ჩვენ მუშაობდით საერთო სტრატეგიაზე ჯანდაცვის და მერე გადავერთეთ კორონავირუსზე, რომელიც აპრილის ბოლოსაც დაუდო მთავრობა საკმაოდ კარგი გეგმა, როგორ გამოსულიყავით პოსტკრიზისული და როგორ მომზადებულიყავით ეგრეთ წოდებულ მეორე ტალღისათვის. არც მოგვისმინეს. მეორე როცა დაწერეს თავის გეგმებით, ჩვენ გავაკეთეთ კომენტარები. არც მაშინ არ მოგვისმინეს. 3 დღის წინ ზუსტად 17 ნოემბერს ჩვენ კიდევ ერთხელ შევთავაზეთ, რომ ჩვენც გავინაწილებთ პასუხისმგებლობას და მოდით ერთობლივად ვმართოთ ეს პროცესი. მაგრამ გავიდა სამი მეოთხე დღეა, რა თქმა უნდა შეიძლება პომპეოს ვიზიტმა გადაწონა, მაგრამ არავინ არ შემოგხვდა. რა უნდა გაკეთდეს სასწრაფოდ? გითხარით ბატონო, ბატო თუ შეიძლება დღეს რა არის გასაკეთებელი სასწრაფო? საკოორდინაციო საბჭო უნდა შეიცვალოს, უბრალოდ დაემატოს ხალხი და კიდე ზოგიერთი ადამიანი უნდა შეიცვალოს. მაგალითად, ვინ უნდა შეიცვალოს? რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ინფორმაცია. ანუ ადამიანი არ უნდა რჩებოდეს ერთი ერთზე არც ერთ წუთს COVID-თან. COVID ინფექცია არასწორი ფრაზაა. კარგით, COVID-თან არ უნდა რჩებოდეს არც ერთი წუთი. ანუ ის ინფორმაცია, რაც უნდა მიიღოს, ვის უნდა მიმართოს, სად უნდა წავიდეს. რა თქმა უნდა, ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს. ეს რაც ხდება ახლა ოჯახის ექიმების ჩართულობა, ეს არაფერი არ არის. უნდა მოხდეს რეალური ჩართულობა. ოჯახის ექიმი, რომელიც რვა დღეში ერთხელ არ უნდა ბატონო, როგორ ჩანს არ ყავს საკმარისი რაოდენობით კვალიფიციური ოჯახის ექიმები და იმიტომ ვერ თავენ, თორე ხო ჩართავდნენ და რატო გადავეკიდეთ ამ ოჯახის ექიმებზე არმეს? ასილებიც აქვს სავანტყოფოებში და ყველაფერი გვაქვს, მაგრამ ამას მართვა უნდა, ამას ნაკადების მართვა ჭირდება, ამას ინფორმაციის მიღება და შესაბამისი ინფორმაციის გაცემა ჭირდება. ზუსტად ამაშია საქმე. რაღაცა რომ იყოს შეუძლებელი, არც მე ვიტყოდი, რომ გაკეთებადია ეს ყველაფერი. ამას უნდა პოლიტიკური ნება, ამას უნდა ადამიანებმა, რომელმაც იციან მართვა და ეს გამოვა. მერწმეთ, არ არის ისეთი რაღაცა კატასტროფული მდგომარე, მაგრამ არაფერი არ იცვლება. არაფერი არ იცვლება. იმასაც, რასაც მიიღებენ ხოლმე სწორგა, მეტნაკლებად სწორგა და წყვეტილებას, ამის განხორციელებაც, აღსრულების პრობლემაც გააჩნიათ.
ამდე ვამბობ. თუ არ არის იმდენი შესაძლებლობა, რომ რეალურად მძიმე პაციენტები, ვისი რაოდენობაც გაიზარდა ობიექტურად, როცა გაიზარდა დაინფიცირებულთა რაოდენობა, ხო ეს ხო მიყვება, შეიძლება 80% არის უსიმპტომო, მაგრამ როცა უკვე 20000 ადამიანი ყავს დაინფიცირებული, შესაბამისად ის 20% უკვე ბევრია, ხო? და ვეღარ ერევა ჯანდაცვის სისტემა სავარაუდოდ ამ ადამიანებს. ეს ხო ეს მოდი ასე ვკითხავთ, ეს არის ობიექტური რეალობა, რომელზე მეტის აწევა უბრალოდ არ შეუძლია საქართველოს ჯანდაცვის სისტემას, თუ ჩვენ შეგვეძლო მომზადებულიყავთ ისე, რომ მაგალითად თუნდაც 5000 პაციენტი, რომელსაც ესაჭიროება ჰოსპიტალიზაცია, არ ყოფილიყო პრობლემა. შეგვეძლო მომზადებულიყავით ამ დონეზე? მოდი, შეგვეძლო მომზადებულიყავით და ამისთვის ბევრი დრო გქონდა. მაგრამ რატომღა ჩაითვალო, რომ ჩვენ დავამარცხეთ კორონავირუსი და მთელი ევრო, მთელი ცივილიზებული საზოგადოება და ქვეყნები ემზადებოდნენ მეორე ტალღისათვის, ემზადებოდნენ იმისათვის, რომ ესწავლათ თანაცხოვრება ვირუსთან, ჩვენ არაფერი არ გავაკეთეთ, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ რა, აი გავიდა ეს მატარებელი, ის მნიშვნელოა. ეხლა რა გავაკეთეთ? ჩვენ ჩაკეტვას ვიპირებენ, ბატონო ბატო, ამაზე გითხარით თქვენი აზრი, ჩაკეტვაზე გითხარით თუ შეიძლება თქვენი აზრი. ჩაკეტვაზე ჩემი აზრი. ბევრი კვლევებია უკვე დადებული, ძალიან საინტერესო კვლევები, როცა ჩაკეტვა არ გვაძლევს, არაძლევს არავითარ შედეგს. აი თქვა იგივე ბელგია ძალიან მკაცრად ჩაკეტილი იყო, შვედეთი არ იყო ჩაკეტილი. პრაქტიკულად ერთთა იგივე შედეგები მიიღეს. ბრაზილია პრაქტიკულად არ. აი შვედეთშიც კი დაიწყეს ახლა ჩაკეტები და ბევრი ამაზე ამით შეგეკამათებოდათ, რომ შვედეთის მოდელმაც არ გამართლა, თუმცა იქაური ჩაკეტვები ჩვენისგან აბსოლუტურად განსხვავდება. ხალხმრავალ თავშეყრები აკრძალეს და რაღაცა ტიპის შეზღუდვები, თუმცა იქ იმ ტიპის ბიზნესების დაკეტვაზე არ არის საერთოდ საუბარი და სასკოლების დახურვაზე და ტრანსპორტის გაჩერებაზე საერთოდ არ არის საუბარი. და შვედეთის სოციალური დახმარება, სოციალური სისტემა და ჩვენს მოდით ნუშევადა. ასე ადამიანებს მოეთხოვებათ მხოლოდ ის ხდნენ სახში, მეტი არაფერი. და ჩვენ ოქსფორდის უნივერსიტეტმა შექმნა ეგრეთ წოდებული სკალა, ჩაკეტვის სკალა 100 ქულიანია. ჩვენ ვიყავით 100 ქულაზე ჩაკეტილები. ჩვენ პერუ კიდე რამოდენიმე ქვეყანა და იგივე პერუში რაც ძალიან კაცრი ის იყო ლოკდაუნი, ბრაზილიაში პრაქტიკულად არ ყოფილა. შედეგები ჯამთელობაზე ვიძახი, ეკონომიკაზე არ ვიძახი, ეკონომიკას ყველგან პრობლემა უჩნდება, რა თქმა უნდა. შედეგები ჯამთელობის, დაავადებულების მილიონ მოსახლეზე, გარდაცვლილების მილიონ მოსახლეზე ერთნაირი ქონდა. იგივეა შვედეთი და ბელგია რო შევადარო. ამიტომაც ჩაკეტვებს არ მოა. შვედეთი და ბრიტანეთი, სხვათაშორის შვედეთი უგებს ბრიტანეთს რაღაც თვალსაზრისით გარდაცვლილებითაც და დაინფიცირებულებითაც, ასე იყო ცოტა ხნის წინ, ახლა არ ვიცი სიმართლე რო გითხრა, შემდეგ ახლა გაიზარდა მაჩვენებელი. ძალიან ბევრი მონაცემებია იმისი, რომ ეს ლოკდაუნი არ გვაძლევს საშუალებას იმისი, რომ გავაუმჯობესოთ. შეიძლება რაღაცა პირველი პერიოდი შევხედოთ უკეთესია, მაგრამ საბოლოოდ არ მოგწევს. იგივე ახლა სალონების დახურვაზე რო საუბრობ, ამისი ნუსმენდი ქალბატონს ძალიან სწორად თქვა. წავა ეგრეთ წოდებული, ნუ პირობითად შავი ბაზარი, სახში ივლიან. ისე ვერ გავაკონტროლებთ ამ სიტუაციას. მაინც რაღაცა საჭიროებები, რომელსაც ადამიანს უბრალოდ ვერ აუკრძალავ, გაურკვეველი ვადით. ხა თვეობით იყო სალონები დაკეტილი და ადამიანებს ჭირდებოდათ მის შეჭრა ელემენტარულად და რავი ზოგი სახში დადიოდა, ზოგი გაბურზგნული დადიოდა, მაგრამ უკვე რუტინად იქცა ეს ჩაკეტვაც და უკვე ადამიანებმა დაიწყეს რომ ფიქრი რომ აი როგორ აუაროთ გვერდი, ხო, ამ ყველაფერს და ალბათ უკვე შემდეგი ნაბიჯები ეს იქნება. მოთხოვნა იქნება, იქ მიწოდებაც იქნება. ეს მარტივი ეკონომიკური კანონია და წავა იგეთო შავი ბაზარი და აი ეს უფრო სულად გასაკონტროლებელი იქნება. კიდევ ვამბობ, პირადად მე არავარ მომხრე აი ამ ეგრეთ წოდებული ლოკდაუნების ჩაკეტვის. იგივე ტრანსპორტი, ელემენტ ტრანსპორტი რო გავაჩერ, ტრანსპორტი თუ გაჩერდება, ჩათვალეთ ლოკდაუნი, ადამიანი თუ სამსახურში ვერ მივიდა, თუ უკან ვერ დაბრუნდა, აი მატება ეს აბსოლუტურად უაზრო საკომენდანტო საათი. ბატონო, კოლაფსი აბსოლუტური, იმიტომ რომ ბიზნესისთვის ეს უდიდესი დარტყმა იყო, ტრანსპორტის გაჩერება, ვინც მუშაობდა მათთვისაც კი, იმიტომ რომ თანამშრომლები ვერ მიყავდათ სამსახურში და ამიტომ ბევრი უბრალოდ გაჩერდა. შესაძლოა აი ეს ტრანსპორტის გაჩერება ის მიზეზი ესეც იყოს, რომ პირდაპირ ბიზნეს არაჩერებენ, მაგრამ როცა ტრანსპორტი არ არის, ყველა ბიზნეს არ აქვს საშუალება, რომ თანამშრომლები ატაროს თვითონ. ყველა შავი ჯიპები არ ემსახურებენ. ჩვენ ძალიან დიდი რესურსი მიგვდიოდა მაგალითად, რომ ყველა თანამშრომელი მოგვეყვანა და წაგვეყვანა, მით უმეტეს თან მანქანაში 2 კაცზე მეტი შტომა რო არ შეიძლებოდა, ხო? ეს კიდევ ერთი მომენტი იყო, აბსოლუტურად გაურკვეველი. პრობლემა ნახეთ რაშია.
აუცილებლად ჩვენ საკმაოდ განათლებული და ნორმალური ერი ვართ, რა და არც არავიზე უარესი და შეიძლება და ბევრზე უკეთესები ვართ. მთავარია ავხსნათ, მთავარია ბევრჯერ ავხსნათ. კი არ დავაჯარიმოთ, კიდევ ერთხელ მხარდამჭერი კონტროლი გავ, კიდევ ერთხელ ავხსნათ. და რაც მთავარია ადამი კიდევ ვიმეორებ იმას, რომ უნდა ადამიანი არ უნდა რჩებოდეს ერთიერთზე. უნდა კონდეს მუდმივად ინფორმაცია. ოჯახის ექიმი მუდმივად კონტაქტზე უნდა იყოს. ჩვენ რომ ადგილები არ აქვს, არ არის იმას ეს არასწორად გადანაწილებული ადგილი. მადლობა, უნდა დავასრულოთ და შევაჯამოთ რაღაცნაირად ბატონო ბატო, ანუ რა უნდა გაკეთდეს დაუყოვნებლივ პირველ რიგში გითხარით, ვიცით რომ ლოკდაუნს გვიპირებენ, მაგრამ იქნებ გადაიფიქრონ და იქნებ რაიმე სხვა გააკეთონ ამ დასაცავად. მეორე, კიდევ ამბობ, უნდა შეიცვალოს მართვა ამ ესე გაგზელება მართვის და ის ხალხი ვინც მართავს ისინი უნდა შეიცვალონ. უნდა გაფართოვდეს საკოორდინაციო საბჭო, უნდა შევიდნენ ექსპერტები, უნდა შევიდნენ შეიძლება სხვადასხვა რელიგიების წარმომადგენლები, მართლმადიდებლური, მუსულმანური, რომ უფრო ფართო სასულიერო პირებმა რა უნდა გააკეთონ ერთი წუთით. საბჭოში სასულიერო პირებმა რა უნდა გააკეთოს ბატონო? არა, საბჭოში სასულიერო პირებმა უნდა ინფორმაცია მიიღოს, რა ხდება. თავისი მოთხოვნებით უნდა დასვას. ეს საჭიროა, რომ ინფორმაცია რაც შეიძლება ფართეთ იყოს მიღებული, იმან გაიგოს, სხვასთანაც მიიტანოს და რაც თავარია გარდა საკან უნდა შეიქმნეს კმედიტი და ეს გაკეთებადია კიდევ კმედიტი აღმასრულებელი ორგანო. დავარქვათ კოვიდ ოფიცრები, კოვიდ ცენტრები, ცალკე საინფორმაციო ლოგისტიკური დეპარტამენტი თუ ცენტრი, რომელიც სრულად მოაგვარებს ინფორმაციის მიწოდებას და მიღებას. მადლობა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, უნდა დავასრულოთ, ძალიან გადავაცილეთ გაცემას. ბატონ სურგულაძე იყო ჩვენი სტუმარი, ლელო საქართველოსთვის წევრი, ჯანდაცვის სპეციალისტი. მე გემშვიდობებით მომავალ კვირამდე, მადლობა რომ გვიყურეთ, კარგად ზანდათ.